내 수세대 이미 좀 찔리면 위마체리 이끌다니 불씨가 맨날 쇠리한 위마체리다 아글라 어라 아세로비스피스 초디아라 위키단 쇠로에 추한법에 먹이라 그만하 삽니다 아이쇼베 어딥니다 부시 별만이 지나면 시작하면 돼 쇠리라 다 그런데 몇 개 되더라 아니 그치 요걸 가면 탈로 나 뒤로 미치면 와이 주인사 자리에 나가 찾아먹게 동창한테만 사갈린데 싫어 니디 오는 사람들 봐라 이래 사갈토를 얼텍히 반사이 피는다 아메리기스 얼텍히 반사이 피는다 사자 피피내비 다시 내면다 피피내비 내가 얼마큼 들어오는 내가 이 하루에 이런 게 두고 있자마자 다 그랬어요. 근데 그래 시키는 경우 차례는 좋아요. 사과하고 라켓 때리면 사과 틀렸을 때다 웃으면 다 틀려. 아 저리 쇼스게 이 불합사 풀트레스 오미 가차 사과 틀렸을 때 파티 우리 통 시키면 차고 아니 왜 집에 미아로 제가 구하기 오면 많이 더 많이 자세히 먹게 돼. 미아로 제가 이런 애들이 나군도 맨투어 말 아마서 아마서 사케지 보면 어떤가 믿고 아마서 디디고 쇼라고 묻는다 막이라 위나 위위위 위가 하게 됐어 이렇게 칼을 올렸지 이마 뒤에 가지 나는 여기 가게 자기 가게 됐어 뭐다 비리기 비리기 아 근데 갑자기 이걸 쇼크해야 된다 이걸 다음 저 다음에 뒷맛이야 무쇼 얼마 집순이 제일 다 찔대 맞아 뭐 카트 아흘라보면 거기 죽는 애들이 기억나 뭐가 그러는 거지 다음에 죽는 찬스 뭐가 그러면 내가 다 죽인 날이다 내가 다 죽여 아 그럼 내가 사품으로 다뤄 좌우 끌대 지나가는 메카니스 좌우 끌대 라크대 탈리아니 사카트 소플로 바자르지에 가다니 로봇 쉐들을 사갈토로 아무 소프로 바다를 탈수가 될지 릭 쉐들 에서는 메카니즘이 드로에비 피아세 두가 칼키 가사 보면이 테레비전시 자투게 세리안에비 아세 두가 가르토베비 체과 타마시 가우사 타마네비 호 아이 무시가 시아니스 세디 템베레비 로벤스 빌다베 제버코멘데스 라가차 살바 트웬츠구레트가 전날도 몇 호화로 쟤다 호화로 이제 세트신호로입니다 말도 몇 호화로 왕상크의 시간에 대해 그걸 우프로 메디기 있지 탐사그레시 무시가시 아세로 스테프레비 다블라 다발리다 마가리 로메리스 오르가니즘이 사투스 마음넷 마음넷이 먹어요 신호빌리아 로티다 라가차 에서 그 무시기 사케오비미 사대지 라미스 아세아타 소비티 키리베 바컬가스 알마세 그때 다 졸리 이 비브라치에 다 시크리다 안에 도면서 나르코틱 저러서 강대가 홀베 있어 그래오베 그래 마카네 비디가 치프리 체비가 나가세 이 모여드는 이게 아야스 보디스 아야스 보디스 카툴에 가서 맘마까체 나 있어 기니스 조케 부분에 있어 밀레 비구나 가원사도 가원프리한다 그래 쇼리 비구나 다 예쁘면 쟤 마마 같은 거 기도해라 그게 사오페라 전 모함서도 또 모은 데 같은 데를 갈아드가 되게 되면 하스도 잡아왔어 에스 메카니즘이 차르토리아 아라 아라 트위트 비네 아르벳 사단이 개본 최탄 알심 어디 있어 노르만 우리 안 찾으면 안 찾으면 안 찾으면 아르벳 알심을 못 잡으려고 그러는데 이 시야라고 수건을 가지고 앞서서 막아라 아티비 보스비의 텍스트에 저기에 스마이스 The arts training half the eclipse has training half is felit get the bega 이미 가면 우리가 참 감들인데 지베리아 있어 아르기다 몇 번을 테마스 외시에 해 내 입대비랑 왜 미치워 이제 꼴라 테마스 왜 밀라바라고 우라로 대화를 해야 아르기다 이제 같이 뽑아 시에
Că vine, da, anul de gomare, un de neori, gomare, vei și gălăsul, la. Are se ta și oare. Am de nihanele, mă gă frică, hină, perioar, ce s-a gătăruș. Am zis, gă, mă, mergi cu bunică, era ghiji, vă, suleli, vă, tau se pe mine, am tu lezi, vă, ra, uite, ra, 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 metode de tare. De găsați. Când zel de bă, e gimea, mă. Nu, ca cine, vă, ca cine se ghișete ale bale, ca cine, tu, că te se gomare, vă, trebuie, dar, ravața, n-ați în mare. Ca ei vă dă în afară, tăla misia alea asta, tăla ta agrii sunt tot pe Hers. Magrea, ce ne zale de are pe pamsa, că sală. Al țară e și eu de entuziasă, nu e pe pamsa. Ca lor în celul, doar în celul, care e magrea. O de hlei în zemi de țină, te dăm ța zedea lui. Ce ne-a ca loc sacră în casă de tine? Ai într-o miua tehla, mai să dați unde am miuide, tu ești halte miuide. Ora si do la rega da sate, vini schimbi. Ima se ora si una da ema to sve. Vero sa tre dama mi ikare sta kaj moce rem se da vana se zem dar misi. Er ti luk ma puri unda še je čas. Er ti luk. Ara li je se vas. Ara go, salve. Ara je se. Da u dio te nagrav to luk. Ma to luk i kuo eren, me ca vete da mi ne čuni kaki, am si evo li. Vin la risa pentru lui și ala vine avarea. Riz, bă, cu da, bă, lăcați-o. El cați-o aici, el cați, da, spiriu-o să-l odeți. Rău, am să-l mistriu să-l și el treba, e să el cu eromul lui, pentru că să-l mistriu, vin ați-o. Ca-i fost. Așa că vin la imaginez ca pe gos. Rău, până ce e fapt. Mi-a avut la pară, mă, pipici cu ianeță, geniuse. Tu vine locați, mă, după, dar vera, prin fel și mă vine, vine, te rog. Matiriț, ai es, ai gale, deci haului, sacres, arușe, targa la gătă. Țalche acuie pe nijile, țalche acuie pe nechile, țalche acuie pe canalizatore, țalche acuie pe nimă, saie pe sacre, arga chestii de fapt. Ești democratis, șemat generinație, mi-a rămai, hohedam, halche, tabu, supările, visa traunde, imas, abos. Kiba to? Tu nes aram gera, vi erot, zevi da kojevi, cvalo tkeni su plebevi, da ču ne da kuće, an sakali, an kari, an mica, an zneuba, an morali, an matpaj denulba, an tu rame da kuće ba. Mene da mi cvalo to. Rogoli kani su plebe, zavra mamo cvalo to. Rogoli ki daji sve, zuina cero, zaki kare, kada spodas ima vecu, čimo ucko, kada treba ne bizo, Kalau itu tengah berhenti atau mau cari lebih kacau, puri itu mah syaratan itu imbang kita tidak istop cendri. Sama sulit ramu dah dah kita ras kami ni belum nabi ini, dah rogo guna waktu sekali koneli, sekali bisnis, sekali teritoris, kalian ada semua bisnes yang ada. Agar wasa kalian mandi dalam itu bisnes yang ada. Dah hal kita jangan maklum kata macam alidali apa macam cerita orang. Մեր իշես ադուլեմ ուղա, մեր առակա, մեր առակա, մեր իմ խալս առակա, մեր իշես ադուլեմ ուղա. Կամոչուզ է ծույին դես ագրանքրուջ, լավքն ախրանք, ռաղացայիք իսրուջ, ռաղացայիք միշտուս, պասուխից գեմ ուղա Հան խմովի կարկեց է դվերգավորը։ Դղեիս տես սրած դագերում ինի իմով, նու նախևարի, հան նախևարի շերծելի, հետի վեր շերծելի։ Ես ամը նախևար շերծել ավումդա, ամը նախևար սա չէ շերվարի է թուրամբ է ձալակոնդը Ne, aber dann komm ich, komm ich denn das Öl und sein Abend, von der Training, wo hat sie denn da dein Kern gewesen? Lari, wenn du hattest, dann hättest du, ich zeig nach, ich bin zertrümmelig sind. Die Bescheidung, komm ich denn das Öl. Azenzeus, Azenzeus. Wie ist das? Lapara gemeint, Scheuzele, da kam es von der Scheuzele. Azgazetschi, Azradioschi, Aztelevisi. Äpfel sind auch, sind wir, wir sind organisiert, wir haben sie, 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 wir
나가서 아기자치에 가야지. 아이, 더러운 울고 난내래. 누굴 가져올 줄도 나팔라서 행수표에 그런 사기. 바르게탄 도안되면 대세미기래. 퇴수 바라를 눌러. 이사, 라스, 리스 갖게 되면서 쓰네. 위토, 퇴폰 다 있어서 리스게 돼. 드라크나 미타에 대해서 얼마나 믿지? 에이즈레블로 얼마나 감춰요? 왜라면에 방파수수계로 알라마추 알스 피시코리 알스 마테리얼로 쉐사들로 노시 하모토에 토르키아 나오비오를 메트게 쟤는 투자 하나 쓰이고 키아 나오비오를 하나 쓰겠지 현재라 차다모 비대고를 메키게 대학이 같이 쓰지가 먹게 되면 하게 로컬 테비에 있으면 나사게 되면 내가 왜 그러게 돼 저녁을 담으시는 게 싸워 사포지 이 사포지 뭐가 하게 돼 미안이 될 줄은 가게 돼 탈 내가 쓰는 사사와 가먹기 되버리다 한 쓰신 사람 피해로 뒤탄수 있었어 아래들 사람이 나의 감이 있으면 그새는 홀로만이 하면 다 뒤탄 막세 내 익혀미 슈리 멜로디가 로디스니 월매 이카 예스가 담치 담치 담타고 아메다 바토 노아 타남데고 아메다 윈메시 아스쿠리미다 아라페이 사람데가 엘페리오 자미트 되나 마르쿠로 토 또 제일에 제일 사마 사모자 코티 드레야 사모자 사모 사마 사모자 코 드레스 마르쿠로 그럼 맨틴 마 마르쿠니 쉐이즈네 봐 엘티 룩 마보리네 엘티 엘티 치칸 차이 아예 사람 제일 사지네 얼른 키로그램도 피지컬 같은 거 나가려고 그러고 그럼 내 뒤에 가려고 나가서 들들어만 패스 튀톤 마르 콜롭세 살피 카픽 데프 사람 내시 아 무트라 비아데 타이스 아야 자리에 말도 엔투지아스 작게 하는 게 있대 봐 엔투지아스 기비 기비 이사 막이라 그래도 말도 제일 이메일 이게 그래 봐 돈 매일 기까지 가면 돼 내 경우는 내가 어떻게까지 왜 가봤겠지? 트웬트 왔는데 이게 누구였지? 트웬트 Шевадари, дразимак, не лапарак, и да, рацу хили у неје. Шобли вис. Саку ратрмот магаз вику. Ај сахши, мова му дали шу или едам, еки личи нема, сама личи у дете. А не, виса цартам шу или едам. Шобли хацра, ахал гензам, шобли асет гомали вот. Гаи зрева, гала гарет, ан еки вис сапо у нелат, ан цабли сапо у нелат. Tom Shuida has a double go with the mother, check it out that the Rogorari is Momokle Gogol or she. I am so here, talk from them, go in there, not showing the shed of the skin, but how's going to us? Quella, the one is Ekamas, Rogorat, Shu Samali Motors, Ekis, Ekis Sana Host, Kaki, the Super at the Sumania, Bobo, the Gada, and Chino Passage. To ask so here, I was to talk to him, she's the honor is but. Ani upe zombie bis amma kana bise imu shawelo upe vega ram drakhdeba mive chvie dadame chaumshi qopnasa tsechulo ani ani chnala tsvara me svara aga tsavotkopo da qit ogeis me jer verga ase gular kheino de tkomnas vega da ase tipi dugo me vega da volontia omi Дитгозе го арга поле да дали си си халхи, дитгозе ве мој иге. Боле грцани си сомши, путијата си хадзе мети армију да ере. Да ме рот сам оку да. Оцијата си хадзе ми е цигам да телани да пеши, телани да цепам. Ше е не бул амдјаши га отхобили, картвени ме обрло. А се вам иге, арга му вара. Amito da usbesami. Movida dres vim me iset romelis ragatsas itqis pasudgeblobas ai es. Tu mosasmenata ugral. Ragatsotgeblobas mivir. Me
내면 요거가 나지 못해. 맞아, 토요일날이. 호동이 깨끗하다. 좋아하는 거 이대로 좋았어. 이게 나 좋아. 이게 나 좋아. 위치롭네. 아까 마갈리 아까 저 천재 얘기나 알아봐가지고 천재 얘기해. 해살이 때 옆에 아기 봤더니 아까 그 위치롭네 말담. 예티라면 왜 외식탑 때 내가 그치 난 졸이 순나 버다기가 없어. 어떤 아까 아다기가 없어. 아래가 그럼 좋아. 그럼 아이 아쉽이 퇴기대 보험비 운남이 왔자. 걔네 기구라 두기대 쉼 졸이 순나리하는 거 막이라 쉼칼코 졸이 순나다고 가게 몇 삼을 다 후트베티 치사오. 아트 졸아 더 샥티어리 같이 다치게 물이 돈바시던 담타르 물 쉼이 됐습니다. 여기서 그 메트로션이 다왕타르다 라가차 오지아키 쉐크네이 막. 오자 몽골로 시트와 마그람 코레스타누 사흡스니슈나우스 수완에브마 켜먹으이나 하컬 자 이마시 마다레베스 바다노 내게 우브리브데 나켓 가이 아이차가 쳐봐 누가 야마지 누가 왕지레 아이 코케다우트 라시메 메스포레비 라시메 몽골로리야 오간 오 이메츠게 조니 순나리 다우카르게 쳇 이세 다음 쉿딧 와치로바 메치니레바 조라코 메치니레바 기도 오미로메 람데슈바 가몰리빌치 소플리오스티스 소플리오스티스 쇼크메니 투 브라왈리 피로네베 다츠게불이 운딜라지단 이키타르미비디와 루칸 스탈리니 다 아마가 들어서 기억이 굴지에비치 트랩마 아기야레스 이스롬 피톤 철칠 맞게 아기야라 이스롬 스탈린이고 페노멘 루세트마 멋지라 이슈도 사다스 이지다 촌 캐르제다 촌 기시다다 질랑스데 아찌 루세티스 팩제다드고 마리키네바 촌 운다 우셔로 촌 타우스 아약가스다 조기에트 마크라 와이투 다구아르트카우 스파세티 Spasset meint takra menigenda aira efelva chinets. Umertvan ukras me ver movetsev magram chinura klaparaksa efelva mele tveni momovi. Yes shori ambavia magram akhros ikneba is droistis arafedia. Aloedros me minda vtkva. Sakhelmtsipos khnit. Sakhelmtsipos khnit tven isev yakla davitsen. Da rovijakho tven ase viqavit tven davitalgva cheniben qavda tven iseri qavda. Шахабасацки, ой, мисопия, картули сисли конда, турме ес конда иго. Грамофон шабарда ман. Ехла равикнебит. Батон макаки моклет, маграм гвитхра. Равикнебит хвар. Мец мивдиван. Акаки чарбечарева, арсаки кисечарева арцки арцке. Маграм, ове шемдгависатвис. Ой, сихне сихния. Амаве дрос сахемцифо оджахивит оджахи екресия ки ара вилоцо оджахи оджахи гав сахелосмос ту хели ар ганзри оджахи пегзе ар дадги ту карги оджахеби гвак карги сахемцифосас вадген ис
რასაც ეს ჩვეულება რა გქონდა ახლა ვინც ავირჩიებ ტინგი ცურად ბრავა იმის არა ამდენად ყველაზე მეტად დღევანდელ დღეს როცა ეროვნულობაზე ვლაპარაკობ ყველაზე მიგდებული და ყველაზე გაუბედურებული არის ქართული ენა ამ ქართულ ენაზე არც ერთი მწერალი არც ერთი ჟურნალისტი და არავინ აბსოლუტურად არ იღებს ხმას დღეს საქართველოში 25%-მა არ იცის ქართული ენა მე შეკითხვა მივეცი გაზეთ ასავარ-დასავარში თხოვთ მიპასუხოთ რომ გიგოდეთ რომელიმე სახელმწიფოს მოქალაქეობის მიღება მივიღებთ თუ არა ამ სახელმწიფოს მოქალაქეობას თუ არ ვიცით მისი სახელმწიფო ენა ვითხრეს არსად არ არის გარდა საქართველოსა ეხლა საქართველოში ხშირად გადის ფილმი პატარა ის არის რომ ფრანგულად ელაპარაკება შვილი თავის ბაბუას კი არა პაპას მაგრამ იქ ბაბუა არის მოხსენიებული რომ ისაო აი რაღაც საქართველოსი არის ბაბუაო და მე დედაშენ და მამაშენს რო დაეჯერებინა ჩემთვისო ეხლა შენ გაიგებდი მაგასაო მაგრამ ვერ იგებ იმიტომ რომ შენ ქართული არ იცი ეს ისა დღეს იმდეს მოიჩინე გუშისტი არა გუშინი იყო რომ 300 მეტრი სამხემა კიდევ გადმოსწეს აქეთ საზღვარ ეს ყველაფერი იმიტომ რომ სხვა დროს ჩვენ ძალიან გურგლირები ვიყავით და ჩვენ აბსოლუტურად არ ვაქცევდით ყურადღებას იმას თუ აი მოვიდა დასახლდა და არ იცის ქართული ენა აბა ერთი ანუ რომელიმე ქართველი რომელიც ცხოვრობს თქვა აზერბაიჯანში ან ცხოვრობს სომხეთში და იმან არ იცის ან სომხური და ან აზერბაიჯანული ენა ან სხვა ის მიდიოდნენ სხვაგან ცხოვრობდნენ იქა და არ იცოდნენ ის მაგრამ ამაზე არავინ არავითარ ყურადღებას არ ვაქცევს ეს არის ყველაზე მთავარი. თქვენ წარმოიდგინეთ, მე ასეთი პატარა ადამიანი და ისავთქრა 1918 წელში სომხეთმა ომი გამოუცხადა საქართველოს. და თბილისში აგროვებდნენ ბავშვებს და აგზავნიდნენ იქით ჩვენ წინააღმდეგ საომარ. მე მოხდა ასეთი რამე რომ კახეთის სომხებმა დაწერეს წერილი, რომლებიც ძალიან კარგად ქართული მეზე უნდა რამდენი. და მისცერეს, რომ თუ არ შეესწებს საქართველოს ძინავდებ თქვენ საბრძოლო მოქმედებას, ჩვენ იძულებული ვიქნებით თქვენ ძინავდე გავიღოთ იარაღი. აი გავაკეთოთ დასკვნა. რას ნიშნავს ქართული ენის აუცილებლობა, ცოდნის აუცილებლობა ყველა მოქალაქისათვის? ჩვენ კანონში არ არის ეს კანონი, რომ საქართველოში შეიძლება მოქალაქეობა მიიღო ნატურალიზაციით. ნატურალიზაციით ნიშნავს, რომ დაწერე განცხადება და მიიღო. ამაზე არავითარ არც სახალხო ფრონტი, არც ჟურნალისტიკა, არც ქართული წერილობა არ აკეთებს არა ამაზე რეაგირებს და არ იძლევა ამის მიხედვით შესაბამის იმას. ჩვენ მაგალითად ის რომ ბატონმა აკაკიმა თქვა რომ შევყვითოთ კი არა კაცო მე რო აკანდის ცოტრო და მე აუცილებლად მოვიდოდი თქვენ იმას ეს დიდებული ის არის ეს ეროვნული რაც ამბობ ეროვნული მოძრაობა უნდა ზენიტში აიყვანოთ როგორმე ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმიტომ რომ თუმცა მე ახლა ჩემი ფიზიკური მონაცემებით და ჩემი მეცნიერებით არა ჯიგარი მეუბნები რამდენიმე ადამიანის ის მოგვივიდა რომ სულ გამოსულა. ერთი წუთით რა თქმა უნდა ინტერვიუ რადგან აგერებდა. შემოსულია თონა. აგერ ბატონი ამერიკის პრეზიდენტი გაწერილი შავდა. მან იგიც ალბათ გამოვა. თონა მეკნება რომ იქნება რომ შევძლოთ აი ამ სომელთა ოსმენს ვისაც უნდა რომ ამას მე მეორე
მე ნაპატი ხარ. რომ ვერ შევძელი ყოველი ადამიანის ცნობიერებამდე მოგვეტანა ის რაზედაც ვეგრძნობ. მე ის ნაწილი იქით დავტო. მაგრამ მეორეზე გამომახვილებულადა. სახელმწიფო ჩვენი არ არის, აქ სხვა რაღაც ხდება, აქ სხვა ძალები მოქმედებენ და არ ითვალისწინებენ ის გეგმები, რაც მსოფლიო გლობალურ პოლიტიკას არ ამართავს, ჩვენს აქ არსებობს. აქედან გამომდინარე, ამიტომ აადარებული მოქალაქეობრივი საკითხებიც, გენის საკითხებიც, საკუთრების საკითხებიც და მრავალი მრავალი სხვა, როგორი უნდა იყოს, აი ეს ყველაფერი აქ სადგენია, ყველაფერი. ავიდანარი ქვეყანა შესაძლებელი. დაანგრეულია ყველაფერი, ყველა ეროვნული ინსტიტუტი. ამაზე მე აღარ ვამახვილებ ყურადღება და ზოგი დრო არ დაგატანე. ფთვლი რომ ეს ყველა ვიცი. თორემ მარტო ეს რო იყოს, ჩვენი გასაჭირო, აგერე თათულად აიციან და ალაპარაკობენ. მაგაზე კიდევ რაღაცნაირად იქნება იქნება გადავიტანე. არაფერი აღარ არის ჩვენი ქართული აღარ არის. აღარც მეცნიერება, აღარც ყოტო, აღარც ლიტერატურა, აღარც აღარც არავის აღარ უნდა ეს. ეს გეგმა ზოგიერთ იდეუნება, ინგრე. ნუ დავდეთ ბრალს ხალხო, რომ თითქოს არავინ არ ამბობს არც წერილობაში, არც იმაში, რაც ენას ეხება, რომ თითქოს აი ორი წერა ნაგზი და ახლა ხაც ადგენ და თქვენ როგორ წუხან, სწორედ იმ საკითხებზე, რადგანაც აქ ალაპარაკ. ასე ხელაღებით ერთმანეთს შევლატვოს მომივაკლოთ. ბოდიში რომ მე თვითონ წერალი ვარ და მე ხმას ვიღებ ამის წინააღმდეგ და თუ არ მითვლით ამას ხმის ანობებად, აბა რა უფრო მეტი არ შემიძლია. ახლა მეორე. ბატონი გასაგებია მე ჩაბა რას ვამბობ კაცო, ეს სამი ერთად რომ დავიბრუნო, ჯერ ქვეყანა უნდა დაიბრუნო. და თუ ქვეყანა ვერ დავიბრუნეთ, რამდენ წინა ვიყიროთ რაც წერა. ვიარო თუ კიდე დროშე, არაფერი არ გამოვა. ქვეყანა უნდა დავიბრუნოთ, და ამიტომ არის ეს პროცესი. ახლა გამოსულა უნდა დასაწყისი რამე თუ ერის გაერთიანებასთან დაკავშირებით სასიცოცხლო მტერმა განსაზღვრა იბერიასთან საქართველოსთან დაკავშირებით ასეთი მიმართვა. რა უნდა უთხრათ ქართველებს, რომლებსაც მეფეები ყავდათ, პოეტები და მეომრები მეფეები. ამაში ძალიან დიდი სიბრძნეა. რამე თუ საქართველოში ხელმწიფის ხასიათი იყო ქვეყნის კონსტიტუცია, ხოლო მისი სინდისი ამ კონსტიტუციის გარანტი. დღეს სავალალო მდგომარეობა იბერიაში, საქართველოში. გამოწვეულია ზოგადად ზღალატი, ზოგადად იმ გაორებით, რომლის ცენტრიზმების დაფიქსირებაში იმალება საშინელი ვერაგობა. ვერაგობა, რომელიც გარკვეულწილად გამოწვეულია იმით, რომ ჩვენ ვერ ვითავისებთ ჩვენი დაფიქსირების აუცილებლობას. აი ზოგჯერ ქართველისთვის ყველაზე დამანგრეველი არის სარკე, განსაკუთრებით დილით, როდესაც იხადები საკაში და ეუბნები შენ თავს, ვინ ხარ შენ? მოწოდებით ხარ ევროპელი? ადა თითქარ აზიელი, სინამდვილეში ვიყავ. ალბათ თქვენ თავს უნდა უთხრათ, რომ ჩვენი წინაპარი თავისთავად კავკასიელად ითვლებოდა. და კავკასიაში საქართველოს თავისი ხელწერა ჰქონდა მხოლოდ იმისთვის, რომ ამოქმედებულიყო ევროაზიული დერეფანი, რომელიც იყო გამიზნული იმისთვის, რომ ჩატარებულიყო რეფორმატიზაციის აუცილებლობა, რასაც იგულისხმებს სისტემის ტრანსფორმაცია. მე მინდა ვიცხოვრო ისეთ საქართველოში, როდესაც პატარა ბავშვი არ შეეკითხება თავის მამას, პაპას, თუ ვინ არის საქართველოში პრეზიდენტი, როდესაც ეს არ იქნება საჭირო. და დღევანდელ დღეს მე სწორედ ამ მონანიებით ვიცხედ.
არაფერი არ თავდება დღეს. დღეს ალბათ იწყება ის ბრძოლა, რომელიც მოგცემ შესაძლებლობას ვეხმალავთ მტერს ნებისმიერი გარემოებებიდან დაწყებული. ჩვენ გმირობით მოვდივართ და გმირობის სინდისის ძარღვით მივაღწიეთ დღევანდელ ვითარებამდე. ეს პირველი და მეორე. საბოლოო დასკვნებთან დაკავშირებით მე თავ შევიკავებდი, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ძლევამა მიაღწია ძალიან სერიოზულ მიღწევებს 11 წლის განმავლობაში. მეოცე საუკუნე იყო კავკასიის თვითგანადგურების საუკუნე. კავკასია მიექანებოდა უსრულისკენ, რამე თუ თავისუფლების იდეას ეწირებოდა უამრავი თაობები. და დღესაც ეწირება. ერთ-ერთმა კავკასიელმა ბრძანა, მე არ მეშინია ომის, მე მეშინია ომის დამთავრების. რამე თუ ომის დამთავრებას მოყავს ფსიქოლოგიური გამოუცხადებელი ომი, რომელიც ყველაზე დიდ ომზე საშინელია. რეგლამენტი მე არ მაძლევს შესაძლებლობას გავაგრძელო, მაგრამ იმას რაც ჩამოსმული იყო, კიდე ემატება ის, რომ ბუნებაში არ არსებობს უნიჭო ქართველი. სამათასოვანი გენი არ შეიძლება რომ იყოს უნიჭო. პრობლემა იმაშია, რამდენად არის ეს გენი ეროვნული. ეროვნული ქვეცნობიერება სხვადასხვა ექსტრემალურ სიტუაციებში ყოველთვის იწყებოდა მონანიები სიყვარულით უკეთესობისაკენ სწრაფისთვის. და მძლეველის ყველა არჩევნებზე მე სხვათაშორის მქონდა ეს უფლება, დამედასტურებია ეს პოზიცია და დღესაც დავადასტურებ ამას. საპრეზიდენტო თუ საპარლამენტო არჩევნები, სახელმწიფო თუ პარტიულ თუ მოქალაქეობრივ საზოგადოებრივ მშენებლობაში მძლეველისთვის ხმები არ ითვლებოდა, ისინი იწონებოდა. და სრულებით საკმარისია ერთი ხმა იმისთვის, რომ მოქცეს ის საოცრება, რომელიც ჩვენ გაგვაერთიანებს. მე არამარტო ჩემი სახელით, იმ სახელით, ვინც იყო და არის მძლეველის გულშემატკივარი, სხვათაშორის ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. აი გარეთ მე ახლა გავედი იმისთვის, რომ ავეღო გარკვეულწილად მოვალეობა. რამე თუ არ მინდოდა ყოფილი თავის სტატისტიკოსი, რომელთაც გადავიკეცი 11 წლის განმავლობაში. მაგრამ ბატონი აკაკის გარემოსვასთან დაკავშირებით, ბატონ აკაკი მოგზავნა პარიზის კლუბზე, მასონურ სიტუაციებზე, ეს ყველაფერი შესანიშნავია და ესეც არის. მაგრამ ყველაზე დამანგრეველი ქართველებისთვის იყო ის თვისება, რომელიც ჩვენთვის არის წარმოუდგენელი, რომელიც იწვევს ამ კატაკლიზმებს. როგორ შეიძლება გევანდელი კვერცხი გირჩეოდეს ხვალინდელ კატამს? ან როგორ შეიძლება არ დაწვა შამპური და არ დაწვა მწვადი? აი ამასთან დაკავშირებით არსებობს ერთი რამ. რამდენი რამ იყო შეუძლებელი სანამ არ განხორციელდა. დუალიზმი ეს არ არის მარტო პოლიტექნოლოგიური ცნება, რომელიც ყოფს სისტემას ორ ცენტრზე, მემარჯვენეზე და მემარჯვენეზე. დუალიზმი არის პიროვნების გაორება, კედელი ჩვენ შორის. და ეს კედელი უნდა ერთხელ და სამუდაოდ დაინგრეს იმ ზოგად საკაცობრიო ფასეულობით, რომელთაც მძლეველი იწონის იმ ხმას, რომელსაც იღებს. ეს გამორიცხავს მერხეობას, ეს გამორიცხავს ყოველგვარ შეუთანხმებლობას. და ბოლოს მინდა დავაფიქსირო ერთი ნიუანსი. ჩვენში ჩადებულია წინააღმდეგობის შემეცნება. მაგრამ რა ვიქნები ჩვენ, თუ მოყვასთან დამოკიდებულებაში მიმცემ საშუალებას მიეკანებოდეს უცხოელისგან მაშინ, როდესაც აუცილებელია ერთადერთი ადამიანური თვისება. მოვინანიო და არ გავიმეოროთ ის შეცდომები, რომლებიც დავუშვით. მე ხელდობობაში მაქვს ჩემი თავი და ალბათ ისინიც, ვინც თავის თავს ამაში იცნობენ. და ბოლოს, ბატონო აკაკი, მინდა დავაფიქსირო ერთი რამ. ეს არის დიდი შემეცნება. საქართველო ეკუთვნის ქართველებს მხოლოდ იმიტომ, რომ თვითონ ქართველის განზომილება ქვეყანაში ზოგად საკაცობრიო ფასეულობას განეკუთვნება. ქართველები საქართველოში უმცირესობაში იყვნენ, ბატონო აკაკი. მაგრამ იმ მენტალიტეტთან დაკავშირებით, იმ მენტალიტეტის განზომილებასთან, ვინც შეიყვარა საქართველო მთელ მსოფლიოში და ვინც ჩამოვიდა საქართველოში საცხოვრებლად, ჩვენ ყველას ვაერთიანებდით ორი თვალყურები. ჩვენი საზომი მიწიერ განზომილებაში, ბატონო აკაკი, უპრეცედენტოა. როგორ ამიხსენებ, რომელ ლექსიკაში მონახავ თქვენ მამაკაცის და დედაკაცის კაცობის ნიშანს? მამაკაცი განისაზღვრება კაცობით და აქვე დედაკაციც არის კაცი. დიდგორის როლზე, როდესაც თამარი ფეხშიშველად უძღვებოდა სარაინდოს ამ ვითარებაში, ის მიდიოდა მაშინ, როდესაც მას ხატი ეკავა, მაგრამ ის კაცობას ამჟღავნებდა. და ქართულ ისტორიაში ქალების კაცობა ყოველთვის იყო დაკავშირებული წმენის დამოკიდებულებასთან და ზედნიშნობობით ის საშინელება, რაც ახლა ოჯახებს დაეთ. უმთავრესად ერთი წუთით რა, მე ახლა ვაფიქსირებ, მე მამთავრებ, მე ერთ რაღაცას მოგახსენებ ამ შეკითხვაზე გიპასუხებ ეთრანეს. ქრისტიანობაში რა გავაკეთოთ, ეს არ არის საკითხი.
მოდით ჯერ ერთმანეთს შევხედოთ და მეთქვენ გეტყვით რას, იცი? მე ჯერ მოვინანია და მერე თუ თქვენ გაგიჩნდებათ ეს ეკიპა მოგძალებულა ჩემას გაგიხაზნოთ, აგისახა. ურთულეს სიტუაციაში დღეს არ არის იგი. ჯერ შევთანხმდეთ რომ მოძრაობა გაგრძელდება. ჯერ შევთანხმდეთ და მერე ვილაპარაკოთ იმაზე რას გავაკეთებ. მე მინდა კიდე ერთი მომენტი დავაფიქსიროთ ჩემთვის უკანასკნელი ამითარებაში. ჩემთვის ყოფილიყოს უკანასკნელი და თქვენთვის გამაგზავებელი. წერნა დააფიქსირა შემეცნება და წესები და უპასუხო ერთი რამე. დიდი ტვინის წინ მე ვხრი თავს. დიდი გულის წინ მე ვხრი მუხლებს. მე და ჩემ თაობას გვევალებოდა არამატო ხმალაობა, არამედ აი ამ განსაზღვრის გამომჟღავნება. მე დიდი ხნით გამომჟღავნებია და ეხლა გვამჟღავნებ. ამ წკინვალე საზოგადოების წინაშე ყველა თვეთაგანის მიმართ მე მოხსხრე იმისთვის რომ ყველა მიიღოთ ეს მონანიება როგორც ქრისტიანული დადასტურება მოყვასის სიყვარულის და ერის ერთობის და რაც შეეხება იმას თუ მტერი ჯობნის თუ არა გიპასუხებ ურთულეს სიტუაციაში ყოფილა ჩემი წინაპარი რომელსაც შეუძლია გააკეთოს განუმეორებელი ერთ რომელს მოგაცემენ მე არ ვიცი ის ისო ვამბარი ბატონ მაგარი ერთი წუთი ქიზიყელები მივიდნენ ერეკლესთან და ეუნებიან ერს უჭირსო ლენგი აოხრებს ქართველებსო და მოგვეც უფლება შევებრძოლოთ მე რომ მიდიხარ შესაბრძოლებლად იარაღი ხო გათო და ქიზიყელებმა უფრო მაგათ ხო ექნებათ აი ეხლა მოვიდა ის დრო რომ ეს გავწაფო შეიძლება ქალბატონებო ეს ესა დახმარს აქ ბევრი მაღალი სიტყვა ითქვა სხვათა შორის დახმარ ძალიან ასაკიანი ვარ არა და ალბათ ცოტა რაღაცა მინახავს ამ ქვეყანაზე რადგან დიდი ხანია ვარ თბილისში და თბილისში ყოფნა კი არა აუცილებელი საქართველოს რომელ კუთხეში არ უნდა იყოს რომელ სოფელში უნდა იყო თუ ხარ ცოდნის მოყვარე თუ რაღაცას ესწრაფ რაღაცა შეისწავლი უეთქლად არა მე რა მინდა თქვა ბევრი რამე მინახავს არა ბედნიერი ვარ რომ ამ სხდომასაც დავეს არ ასე მშვენიერი ასე ძლიერი და იდეოლოგიაში ყველაფერში ძალიან მინდა რომ ჩაი მოყოლება გამოხატო ჩემ მოგესალმოთ ჩემო კარგებო მთელი საქართველო ძანდები დაკწარმოდგენი რამდენადაც მეც ბედნიერი ვარ როცა თქვენ წინ მდგება ისტორიკოსი გახლავართ ხო და მთელი ჩემი ცხოვრება ბავშვობიდან აი ამ საგანს მოანდო რამდენი ნიჭი მომცა ჩემმა ქვეყანა ჩემმა ქართველობა მარტო დედა ვერაფერს ვერ მოგცემს და ვერც მამ. არა? თუ არ მოგცა შენმა ერმა. და ბედნიერია ყველა ის, მე კი არ მომაფარლა სხვა ერებს. ერთ ამერებს შორის ერთ-ერთი ბედნიერესია ის, ვინც იბადება აი იმად რა ჩვენ ვარ დაბადებული. მაგრამ ბედნიერი კი ხარ, მაგრამ რა იმუშავე იმისათვის, რომ შენ ყოფილიყო ქართველი. ღირსეული ქართველი მე დღე მსხვენია თქვენთან გამოსვლა ასე ვაშკაცურად რომ სიყვარული მადლობა წინასწარ გიხდით რომ აი ეს მცირე ლიტონის სიტყვა თქვენმა კულტურამ აი ასე სამარისებულ სიჩუმეში მიიღო მე რაზე მსხვენია აქ ბატონმა აკაკიმ ბრძანა რომ ჩვენ დაკანონებულ საზღვრებში ვართ ისე ხომ ვართ მაგრამ საზღვრებთან ვინ მივა დღეს? არა, ის საზღვრები ხო ჩვენგან საკმაოდ შორსა? რა ჩვენ გვერგება დღეს, მაგრამ ისტორიკოსი ახლა იმ ფსოვზე ხომ ვერ გაჩერდება? მე იმაზე კერძახი ენგურზე. ენგური ისტორიკოსი არც არსებობს ქვია მაგას, როგორ საზღვარი. არა, შვაგულია საქართველოს, ხო? მე ფსოვზე ვერასოდეს ვერ გავჩერდები, როგორც ისტორიკოსი. ყვირილს კი ვერ მოხდარ, მაგრამ ფსოვს იქით მინდა წავიდე, ვიარო ასობით კილომეტრი და ნიკლოფსიას რომ ჩვენ გულზე
გვახატია როგორც ქრისტეს ჯვარი, რომ არ მივიდე მიქა, არა? ნიკოლსიიდან დარუბანდამდე ჩემ ქვეყანას არ მევეფერო. რა თქმა უნდა დღეს რეალური ხო ვერააგი და შევნატრი ჩემი დავითის, ჩემი თქვათ ბაგრატ საქართველოს გამაერთიანებელის დროის საქართველოს, როდესაც იმას სადგევარი ფსოუზი არ ჰქონდა. ქონდა ნიკოლსიაზე და ნიკოლსიას წადააღ ერთმანეთის ხომ? დღეს ის რუკაზე აღარ არსებობა ჩემო ხალხო. ღოთ უახცედან კიდევ არის 150 კილომეტრზე მეტი. იქე მას დღეს სხვა ქვია ნოვო მიხაილოვსკოე. გავაგრძელე სიტყვა რა საჭიროა ამდენი. მარტო იქით არ მივდივარ, ყირიმშიც მივლია, უბრალოდ კი არა. აი როგორც ისტორიკოს, ისეთ ისტორიკოს შეეფერება როგორიც არის ივანე ჯავახიშვილის, სიმონ ჯანაშიას და ნიკო ბერძენიშვილის მემკვიდრე, ხო? ესენი ისეთ ისტორიოგრაფია ჰქონდა ჩვენ გუშინ წინ, რომ მთელ მსოფლიოში იყო მოწინავე. რომელი ისტორიკოსები შეიძლება აზიდოს კაცმა მთაწმინდაზე, ამას უკეთეს სავანე ჩვენ ხომ არ გვაქვს? ხომ არ გვაქვს? და დედამიწაზე თუ აქ მე არ ვიცი კიდე. ხო, როგორი სიწმინდეა იქა, რაზე ვამბობ? მამას ვერ ნაცვალე ჩემ მერს, რომელსაც შეუძლია დააფასოს ავიც და კარგიც. დღეს ეს სიმაღლე ჩვენ დავკარგეთ, ხო? ომები რომ წავაგეთ, ახლა ჩემმა ხალხმა წაგვეს, რომ თუ არ ცდები მე და კი არ მინდა მევინესოს, რა მეცნიერებამ წააგო უპირველეს ყოვლისა. ახლა შემოსაყვარელო ხალხო, თქვენ უნდა გამროზგოთ, მე თორე კი არ უნდა ტაში დამიკრა და მომესიყვარულოთ, მაგრამ თქვენი სიმაღლე მაინც ვერ ელევა ამ ქართული იმას, ზრდილობას და ქართულ სიყვარულს. იმიტომ რომ მე ახლა ჩრდილოეთში ვთქვი, მე ახლა ხო 80 წელს ვარ მიღწეული, მაგრამ მე ახლა რავალს გაზაფხული და გათფება უნდა წავიდე და არზრუმს გადაღმა, არზრუმს რატო ვიძახი იცით? მე მткиვა იმას ქართულად კარნი ერქვა, რა ცოცხალი ვიყავი ჩვენ, კარნი. 9 კარი აქვს, 9 იმის იქით არის მდინარე არცანია და იმის ხეობაში უნდა იმუშაო ჩემი წინაპრების ძვლები ვეძებო. და რას მომცემს მე? მე ამაზე აღარ გავაგრძელებ ჩემო ჭერბესო. ესე იგი სადყოფილა საქართველო ისა, რა თქმა უნდა, ახლა მეუბნები არ მე რას არ ფსიქიტო, რას ვყოფო ცხვირსო? ბატონო, მე იმას კი არ ვიძახი და კი არ ვართმევ ვინმეს, მაგრამ მითხრა ჩემმა მოყვარე თურქეთმა დღეს რომ ძანდება ჩემ მეგობარი, რომ იგი ავოს და კლარჯეთ ვოშკთა და ბანას თუ შეიტანს მის ისტორიაში. იქ არ მუშაობს ეგა. ტავო მუშაობს საქართველოსთვის, თუ გინდა იგი იყოს მარსზე. ევტანო ჩვენ მარსზე. მან შეკნა საქართველო და იმას როგორ აუქციო გვერდი? არა, მე იმას ვიზამ, რომ ჩემმა ხალხმა უნდა გაისიგზეგანოს, იტკინოს გული იმისათვის, რომ სარფში რომიო აქედა და ფეხს გადადგა სარფიდან, ნუ იტყვის რომ თურქეთში მიდის. თურქეთში არ მიდის ისა, ის მიდის მის ქვეყანაში, თურქეთი არა იქა. მე ვარ ისტორიოგრაფი მკვლევარი და სარფი მე პირადად მოვლენი მაქვს, სამი მაქვს სარფი ჩემ წიგნებში: სამ მოვლენი სარფი, მელენი სარფი და მეძრე სარფი. ჩემში კიდე განვითარება და ისე ვერ ვასწავლე ჩვენ ბავშვებს და ჩვენ ხალხს, და იმად გონიათ რომ ერთი სარფია ქვეყანაზე მეტი არ ბევრია ასეთები. მეორეც მინდა გითხრათ, გონი გავაგრძელე ძალიან, ახლა რომ წახვალთ იქით და სარფში რომ მიხვალ და იმას იქით გახვალ, სამი დიხარ ლაზეთში. თუ იგი ლაზეთია, აქით რომ ქვეყანა აგირაღა, აქი კუბას მეფე იქ მეფობდა, ტრაპიზონში თუ სადიჯდა ის აქი, იმას ლაზეთი ხო არ რკვა ძველა? ის იყო გუშინ წინამდე ჭანეთი. დღეს მოვიდა ლაზეთად, ლაზეთს რა უწოდო? ამაზე ტკივა გული თუ არა? იმას ვამბობ, ლაზეთი იყო სწორედ აი ქვეყანა, რაც აღარ გავარჯი არ არის რომ დროშები თუ ვიფრიალოთ აგერ როგორ ძალ ძანა რომ აი არა არ იძლევა რამესო. ჩვენ გავზარდო ჩვენი შვილები ისე როგორც დიდენ ჩვენი წინაპრები სამშობლოსათვის. ეს კი არ იყოს სიტყვა,
ეს იყო სიმართლე, ამ სიმართლე, ამ მართალი სიმართლე დიაროს ჩემა ქვეყანა, ჩემი დავითი, ჩვენი დავითი შენსკენ გამოწი. ძვირფასო საზოგადოება, მოგესალმებით გურჯაანის რაიონის გარეკახეთის ერთ-ერთი ლამაზი სოფლიდან, სოფელ კაჭრეთიდან, რომ უდიოდი ჩემი ხალხი მაბარებდა თქვენთან ხურვალეს სალამს. გადმოგცემთ დიდ მოკითხვას ჩემი კაჭრეთელი მოსახლეობისგან, მეგრეხობის წარმომადგენელებად. შეიძლება ისე ვერ გადმოგცემთ, როგორც საჭირო არის, მაგრამ დამღალა ტრაფარეტულმა, შაბლონურმა დაზეპირებულმა წინადადებებმა. ვილაპარაკოთ დიალოგით, რა გჭირდება, რა გიჭირს. მე გრეხის წიაღიდანა ვარ გამოსული, ჩემო ხალხო. გექტარ ნახევარი მაქვს გასხლული ათ დღეში, აი ჩემი ხელები. რა ეტყობა ამ ხელებს, თუ ქალის ხელებია? ვაჟკაცი ვერ გააკეთებს ათ დღეში, რომ გექტარ ნახევარი გასხლას. რომ მოვდიოდი მაბარებდნენ, მერი ის ილაპარაკე, რომ დაგბეგრეს უბედური გლეხობა. ძროხა რომ რვალ არია და აგერ ცხვარი რომ ოთხი და ათი შაურია, შვილო, აი ამ ზურგზე რომ დაგვატვა ეს საპანი, ილაპარაკე ყველაფერი. ხალხო, მე გული მტკივა, ძალიან მტკივა გული. სამი ტექნიკუმი წითელ დიპლომზე მაქვს დამთავრებული. 40 წლისა ინსტიტუტში მოეწე, სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში. ხუთი კურსი დავხურე და მერე ვეღარ გავაგრძელე, ხუთი მკვდარი გავაცილე წელიწად ნახევარში. ხუთი მკვდარი, ღამე პურს ვაცხოვდი, დილით ყიდიდი შარაზე და ის კუბოებს ვაკეთებდი. ხალხო, მე ის ტანჯული ქალი ვარ, რომელმაც ამდენი ბედუკუღმართი ცხოვრება არ ბუნა ბუნებამ. ჩემო ხალხო, აი გიყურებთ და ძალიან მიყვირს ხელმოწერები. როგორ შეიძლება ხელმოწერების არ შეგროვება? აი ერთი თვია ბატონმა ზურაში ოშვილმა რომ მითხრა, გამგებელს ველოდებოდი გურჯაანში და ზურამ მითხრა, ქალბატონო მე გაწევრიანდით ჩვენთან, მე აუცილებლად შევპირდი. ერთ კვირაში 700 ხელმოწერა შევაგროვე ხალხო. დავდიოდი ხალხო, სოფელი ჯიმი, სოფელი ჯიმი, 6 კილომეტრით არის დაცილებული. ჩემო ხალხო, მერე არ მეცლება მეთქი, სასხლავი მაკრატელი უნდა ავიღო ხელში მეთქი და ავდექი და გავემგზავრე ზონტიკის მივდიოდი და ისე ვაგროვებდი ხელმოწერებს. გეფიცები რომ წავიკითხე გაზეთში, ანა კალანდაძე, მარიკა ბარათაშვილი, ჯანსუხ ჩარკვიანი, ლადო მრელაშვილი, აკაკი ჯორჯაძე, ანდრი აფაქიძე, დედა, ეს ინტელიგენციამ ეტყობა მაპატიეთ ულგარული გამოთქმისთვის, ეტყობა გაიღვიძეს მე. რატო არ გვერდგანან გვერდში ადრე? ეტყობა გაუკირდათ ხალხო, გაუკირდათ მე გლეხმიბარ, თოხსავიდე, ბარსავიდე, ვიმუშავე, ინსტიტუტსა დავამთავრე, ბატონი სააკაშვილი რომ ბრძანებს რომ ინგლისური ვინც იცის? აი 40 წლისა და 40 წლამდე ის უნდა ვამუშაოთ. მოდი ერთი თვე მასწავლებელი მომიჩინე, თუ ინგლისური ზუსტად არ დავიმახსოვრო, რა გინდა მელაპარაკოს. მეორე ცერცი, რა უნდა გითხრათ ეხლა ჩემო ხალხო? ეს განათლების მინისტრი კახალომაია, რა უნდა რუსული საშუალო სკოლა დამთავრებული? რა უნდა კაცმა, რომელმაც არ იცის გიორგი მერჩულე, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება და მოღვაწეობა, ამოთმილელის წამება, შუშანიკის წამება, ვეფხის ტაოსანი, რა უნდა იმ კაც განათლების მინისტრად? რა უნდა? უნდა შევკავშირდე. ერთად უნდა დავდგეთ ხალხო, რომ მოდიოდი 300 ხელმოწერა კიდე დავაკეთე, 1000-მდე ავედი, გეხვეწები, გემუდარები. დაუდგეთ ბატონ აკაკი ჯორჯაძეს გვერდით, დაუდგეთ ყველა გვერდით. მესამე კლასი ვიყავ, იყავთ ხოელი ბიჭები რომ წავიკითხე. წეგან ინტუიციი გვგზნობდი რომ ლადო მრელაშვილი ამეთქი, არ მიღალატა ინტუიცია. ჩემო ხალხო, ვიბრძოლოთ ერთიანობისთვის, კონსოლიდაციისთვის,
ქართველი ხალხი კატასტროფის პირზეა, იღუპება. აი, შეგვის რომ ლაპარაკობ, 2000 ყველაფერი მინდა რომ გითხრათ. პარლამენტის წევრს რომ 2000 ლარი აქვს. მინისტრ 3000, თვითონ ბატონ სააკაშვილს 4000. მე რა ვქნა? 56 წლის თალიო უმუშევარი ვარ. 92 წლიდან რაც დაიშალა კოლმეურნეობა, უმუშევარი რო ვარ. რა გავაკეთოთ? 29 წლის ბიჭი რომ ყავ. მესამე კურსიდან გამომირიცხე 60 ლარი რომ ვერ გადავიხადე. იმან რაქნას, რაქნას კახეთის ახალგაზრდობამ, რაქნას საქართველოს ახალგაზრდობამ, გაანარკომანეს, გაალოთეს. 20 წლიდან 40 წლამდე, 40 წლიდან 60 წლამდე უმუშევრები ხალხო, ჩვენ რა გვეშველება? აი, ჩვენი პენსიონერები მაბარებდნენ. წაიღო სააკაშვილმა 14 ლარიო. წაიღოს უკან ისევო. ოღონ ისევ გილდა სალიარკა 60 თეთრი. ბენზინი 70-იო. მედიკამენტები ძვირი არ იყოსო. კილოგრამი ფქვილი ლარი არ აღირდესო. აი ესე დამაბარეს. დასჩეს მილი კრედიტებიო. პატარა ბიზნესი მაინც ვაწარმოოთო. ორი პატარა ღორი მაინც გავზარდოთო. კახეთის ხალხს უჭირს ხალხო. ნადირ შაჰმა, შაჰაბასმა, ყოტილმა თემურმა ვერ დააკლო ჩვენ ვენახებს. რაც კახელმა გლეხმა მიურგინა თავის ვენახს. კახელი გლეხი იტყოდა რომ მარჯვენას მოვიჭრი ვიღაცამ რომ ვენახი გამიკაფოსო. ეხლა თვითონ გაკაფა ვენახი და ადვილად მოსაყვანი მზეს მძირად ათესა ხალხო. აი ამიტომ უნდა გავერთიანდეთ ჩემო საყვარელო ხალხო. ინა ბეტონის დამაცადეთ ეხლა. არავნახო ვინმე შემედაო. ბეტონის ქარხანა არის ხალხო, კატრეთში 30 ჰექტარი უჭირავს. 30 ჰექტარი. ეხლა რომ ნახოთ, გაპარტახებული, განიადაგებული. ამეტირება ბავშვები სკოლის მოსწავლეებისგან და წერაქვები და რომები თანგრევენ. იქ კატანკა მავთულებს იღებენ, რათა სასწავლო წიგნები იყიდონ ხალხო. გული მიტირის, რომ შევდივარ ჩემ პენსიონერ ხალხთან. იცი რას მეუბნებიან? მოგძანდი ქალბატონო მე, მოგძანდი, მაგრამ იმათ სახეზე იმ ხელას სევდიან ნაღველსა და სევდიან ღმილსა ვხედავრო. ნამდვილად ვიცი რომ იმას თვალინდელი ლუკმა პურის ფული არ აქვს. გემშვიდობებით ხალხო, დროებით, კარგად ბრძანდებოდეთ. ბარონ არიღოს, ეს ამდარდა სამასი არაგველი ვითხავია გვარჩვე. ვესალმები ამ დარბაზზე, ესენი სამასია არაგველი ვიდასკულია საქართველოსთვის. გვიმადოსო, ვისანა ხალხი მერფა. მე დარბაზი ვესალმები ქვესა. და მეორე იმისა, რომ ბევრი პარტიები მეგონა უფრო ის ეს ის არ არის, ერთადერთი ჭეშმარიტი ის არის, მაგრამ სამწუხარო აი სამასი არაგველები როგორც სამასი არაგველი ბევრი რო არ არის იმისა და ხალხი როგორც უკანასკნელი მოჰიკანები არ იყო ჩვენის წინა და მე მინდა ეთირაღე რომ ჩვენ პირადად მე პირადად ზუგდიდში ყველა ის ჩამოვზარდა ხალხი ადგილან ჩამოვიდნენ მაგრამ რაღაცა აქ ვერ შევყიდი ვერ შევყნენ ბატონმა გაგიმისი ძველის დროს მე ცოტა რაღაცა იყო ვიღავი ხმბაი რაღაცა გამიგირები აქვას რაღაცის გაკეთება მინდოდა მაგრამ ვერ შევძინი იმდენი კიდევ შეიძლება გავაგზავნოთ ეს არავით არ შემთხვევაში. თუ გინდა ფრონტიდან ვარქვა დავას, თუ გინდა დავარქვა პირდაპირ.